ქართველი სპორტსმენები ყაზახეთში იმყოფებიან ზამთრის მსოფლიო უნივერსიადაზე მონაწილეობენ. თუ რა სახეობებში ასპარეზებენ ქართველი სპორტსმენები და როდის გვეცოდინება შედეგები, ამაზე ანა მასხარაშვილის სიუჟეტიდან შევიტყვით. ზამთრის მსოფლიო უნივერსიადაზე საქართველოს სახელი მესამედ ისმის. ერთ-ერთ ყველაზე მასშტაბურ ჩემპიონატზე ყაზახეთში ჩვენი ქვეყანა წელს დიდი შემადგენლობით 16 კაციანი დელეგაციით წარსდგა. ქართველი სპორტსმენები იაპონიის, ამერიკის, კანადის, ავსტრალიის, სულ 59 ქვეყნის წარმომადგენლებს შორის საუკეთესო შედეგების ჩვენებისთვის იბრძოლებენ. US ალმებით იმედის დილის მაყურებელს ჩვენ ვიმყოფებით ალმაათაში, სადაც იმართება ზამთრის 22 უნივერსიადა. ბატონი ლევანი წარმოგვიდგენს უკვე სახეობებს, სადაც გამოვდივართ. მოგესალმებით, მივესალმებით. ისევ ერთხელ, კიდევ ერთხელ იმედის დილის მაყურებელს. მივიღეთ მონაწილეობა snowboard cross-ის, ski cross-ი, გიგანტური და სლალომი ხილამურებში, აგრეთვე გიორგი დიაკონაშვილი, ski jumping, ტრამპლინზე ხტომა. და ძალიან დიდი სიხარულია და იმედის დილას მოკითხვა ჩვენგან საუნივერსიტეტო სპორტის ფედერაცია საქართველოს. უნივერსიადაზე წელს პირველად ტრამპლინიდან ხტომაში მიიღებენ მონაწილეობას. მათ შორის იქნება სერგეი ახობაძე, რომელიც გიორგი დიაკონაშვილმა მოამზადა. გიორგი დიაკონაშვილი კი თავის დროზე ლეგენდარულმა ქართველმა სპორტსმენმა კობა წაკაძემ. სრულიად საქართველო გულშემატკივრობს თამარ ბაქრაძეს. ის პირველი ქართველი სამთო მოცხილამურე ქალბატონია, რომელიც უნივერსიადას ტრასაზე მოსინჯავს ძალებს. ჩემპიონატის ქართველი მონაწილეები 2-დან 8 თებერვლის ჩათვლით იასპარეზებენ. შედეგები ეტაპობრივად დაიდება. თავარი მიზანი 30 საუკეთესო სპორტსმენ შორის მოხვედრა და სარეიტინგო ქულების დაგროვებაა. ისეთ შეჯიბრებზე მონაწილეობის მოსაპოვებლად, როგორც ევროპის თასი, მსოფლიო თასი და მსოფლიო ჩემპიონატია.